დაახლოებით 9 საათის განმავლობაში პოლიციელები ცდილობდნენ აეხსნათ, რატომ უკრძალავდნენ მოშიმშილეებს პარლამენტის წინ სკამების შემოტანას და პოლიციელებს აქვთ ეჭვი და შიში, რომ მოშიმშილეებმა სკამებით ბარიკადები არ გააკეთონ და ეს ბარიკადები მერე არ გადაიქცეს ქართული ოცნების პრობლემად და თავის ტკივილად, სწორედ ამ შიშის გამო პოლიციელებმა ცოტა ხნის წინ არ მისცეს მოშიმშილეებს იმის საშუალება, რომ პარლამენტის წინ სკამები შემოეტანათ. არადა აქ ყოველდღიურად იზრდება პროტესტის მონაწილეების რაოდენობა. ხედავთ, ნაწილი მოშიმშილეების სკამებზე შედან, ნაწილი ფეხს ედგანან და თავის რიგს ელოდებიან, შეიძლება რომ ითქვას და პოლიციელებმაც ფაქტობრივად ესთქვეს, რომ რიგრიგობით უნდა დასხდნენ სკამებზე აქ მყოფი ადამიანები და არაფერს საერთოდ არანაირ ნივთის შემოტანის საშუალებას მოშიმშილეებს პარლამენტის წინ აღარ მისცემენ. ჯერ ადამიანური ფაქტორი, მერე კანონი და მერე მეორე რომ თქვენ სამართალს უნდა იცავდეთ, არა ბიძინა ივანიშვილს. თქვენ ბიძინა ივანიშვილს და თქვენ ინტერესზე. კანონმდებლობაში არ წერია საყოფაცხოვრებო ნივთების შეტანა არ შეიძლება. არ წერია ბატონო საყოფაცხოვრებო ნივთების შეტანა. კლასიკური მაგალითი იმისა, რომ ადამიანი არაფრად არ ფასობს. აი როგორ მოგიქცეთ ისე რომ 23 დღეს მოშიმშილი ადამიანს კონდეს საშუალება დაჯდეს. აი როგორ მოგიქცეთ? აი ერთმანეთს დავეხმაროთ ამ საკითხის გადაწყვეტაში. სამშენებლო მასალაა და არ შევაშინეთ. სამშენებლო მასალაა. მოსაფეთქებელი იმის იატაკის. ეს ქვეყანა, ეს სახელმწიფოა. ადამიანი ხო ხედავთ რომ არავის არაფრად მიაჩ. ერთადერთი ბიძინა ამათვის სამართალი, კანონი, სახელმწიფო. ჩვენ მოშიმშილეებს თურმე შეგვეძლო აი ამ სკამებით ბარიკადები გაგვეკეთეთ. წარმოგიდგენინა. არის ჰუმანიტარული პრინციპი და არის წამების აბსოლუტური უფლება, რაც თუ მე შემიქმნის სიცივეში და არადამიანურ პირობებში აქციაში მონაწილეობის წინაპირობებს ეს იქნება წამება. ეს ორი რამე გვინდა რომ უბრალოდ იყოს დაცული ჰუმანიზმი და წამების დაუშვებლობა. ზამთრის მოახლოებასთან ერთად დიდი ალბათობით არანაირი გათბობის საშუალებების მოტანის საშუალებას აღარ მისცემს. დიდი ალბათობით უკვე შინაგან საქმეთა სამინისტრო აქ მყოფ მოშიმშილეებს 23 დღე არის, რაც პარლამენტის წინ მოქალაქეებმა პროტესტის ამ უკიდურეს ფორმას მიმართეს. მათ ერთი სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანაც კი არ გამოუყო ჯანდაცვის სამინისტრომ და საქმე იქამდეც მივიდა, რომ სკამების შემოტანის საშუალებაც კი არ მისცეს დღეს პოლიციელებმა და ფაქტობრივად ეს ადამიანები ახლა რიგრიგობით უნდა დასხდნენ სკამებზე, მთელი დღე ფეხზე უნდა იდგნენ და პოლიციელები ფიქრობენ, რომ ბარიკადები შეიძლება აღმართონ სკამებით მოშიმშილეებმა და სწორედ ამის გამო არ მისცეს მათ დღეს სკამების შემოტანის საშუალება პარლამენტის წინ.